საგამომშვიდობის შესრულ და 19 საათი უყურებთ დიას მთავარ საინფორმაციო გამოშვებას ირმა ბუზიაშვილთან ერთად. 25 წლის გოგოს შესაძლო გატაცების ფაქტთან დაკავშირებით წინა სასამართლო პროცესი გაიმართა გორის რაიონულ სასამართლოში. მოსამართლე დავით მაკარაძემ დაცვის მხარის შუამდგომლობა დაკავებული პირების გათავისუფლების შესახებ არ დააკმაყოფილა და ორივე მათგანი პატიმრობაში დატოვა. სხდომას ორივე ბრალდებული დისტანციურ რეჟიმში დაესწრო. ისინი წაყენებულ ბრალს არ ეთანხმებიან და აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების შეცვლას ითხოვდნენ, რაც არ დაკმაყოფილდა. დღესვე სასამართლო პროცესზე ბრალდებისა და დაცვის მხარემ საკუთარი მტკიცებულებები წარადგინა, რომელთა არსებითი განხილვა შემდეგ სასამართლო სხდომაზე მოხდება. დაცვის მხარემ აცხადებს, რომ დაკავებული უდანაშაულოა და ამაზე მთელი რიგი გარემოებები მეტყოლებს. იგივე აცხადებს ბრალდების მხარეც. ცნობისთვის, სამართალდამცველებმა გორის მერიის IP-ის სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტოს თანამშრომელი გოგოს გატაცებასა და მასზე ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენების გამო დააკავეს. საქმეში კიდევ ერთი პირი ფიგურირებს, რომელმაც ქვეყნის დატოვება მოასწრო. საქმეზე მორიგი სასამართლოს ყდომა 18 ნოემბერს გაიმართება. Დღეს გაიმართა წინა სასამართლო სხდომა, რაც ნიშნავს იმას, რომ ანუ წარადგინეს მხარეებმა, როგორც ბრალდების, ასევე დაცვის მხარემ საკუთარი მტკიცებულებები. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ბრალდების მხარეს გააჩნია საკმარისი მტკიცებულებები იმისათვის, რომ საქმეზე გამოტანილი იქნეს გამამტყუნებელი განაჩენი. საქმე სასამართლომ გადაწყვიტა, რომ გადაეცა არსებითად განსახილველად, ასევე სასამართლომ დატოვა ძალაში აღკვეთის ღონისძიების საკითხი და მიუთითა იმავე საფრთხეებზე, რა საფრთხეებზეც მითითებული იყო პირველი წარდგენისას, ანუ ეს იყო მიმალვის საფრთხე ძირითადად და მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხე. პროკურორს მიაჩნდა, რომ კონკრეტული მტკიცებულებები მოპოვებული იყო კანონის დარღვევით, თუმცა სასამართლო მიიჩნია, რომ ანუ პროკურორის ეს აღნიშნული მტკიცებულებები მოპოვებული იყო კანონის შესაბამისად და ისინი უნდა დართო და საქმე შესაბამისად დაცვის მხარის მტკიცებულებებიც დაერთო საქმეს. ჩვენი ძირითადი არაერთი მასალა არის, რა თქმა უნდა, მათ შორის პირდაპირი მოწმეების მტკიცებულებები, მათ შორის ჩატარდა ასევე საგამოძიებო ექსპერიმენტის ოქმი, ამოღებული იქნა ტელეფონები და ტელეფონებიდანაც გამოთხოვილი იქნა ინფორმაცია და სწორედ ამ მტკიცებულებათა ერთობლიობა ადასტურებს იმას, რომ ჩადენილი არის დანაშაული. აღნიშნული სისხლის სამართლის საქმე ზოგადად აბსურდული ბრალიდან გამომდინარე, ცრუ ბრალდებიდან გამომდინარე და ძალიან ბევრი გარემოებებიდან გამომდინარე, მივიჩნევდი, რომ საფუძვლიანი იყო ჩემი მოთხოვნა პატიმრობის გირაუთის შეცვლის თაობაზე, რადგან მიმალვის საფრთხეები ჩემი გადასახედიდან საერთოდ არ არსებობს. მით უფრო როდესაც ჩვენ თავაზობდით გირაოს, თავაზობდით სასამართლოს აკრძალვები გამოეყენებინა, გაერცელებინა სოსომარანელის წინააღმდეგ, ისეთი როგორც არის პირადობის ჩამორთმევა, პასპორტის ჩამორთმევა და საზღვრის კვეთის აკრძალვა, რაც გამორიცხავდა სრულად მიმალვის საფრთხეებს, თუმცა ნუ მოსამართლემ არ დააკმაყოფილა ჩვენი შუამდგომლობა და ბრალდებული დატოვა კვლავ პატიმრობაში. რაც შეეხება საქმის არსებითი სხდომისთვის, გადაცემითად გამხილვე სასამართლოსთვის გადაცემის საკითხს, აქ თქვენ ისით, რომ 153 მუხლის მესამე ნაწილი არის ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს ქვემდებარე, განხილვის ქვემდებარე. ჩვენთვის იყო შემოთავაზება, რომ აგორჩია ნაფიც მსაჯულები, მაგრამ ჩვენ თვით უარი. ამ ეტაპზე მე მგონია, რომ სასამართლო უკეთესად შეაფასებს მტკიცებულებებს, რომელიც წარდგენილი გვაქვს როგორც დაცვის მხარეს, ასევე ბრალდების მხარეს და მიიღებს, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილებას, რომ საქმეზე დადგეს გამომართლებელი განაჩენი. მიხეილ სააკაშვილის ადვოკატები აცხადებენ, რომ გლდანის მე-18 სამკურნალო დაწესებულებაში სააკაშვილის უსაფრთხოება დაცული არ არის. მათი თქმით, აუცილებელია მისი გადაყვანა მრავალ პროფილურ კერძო კლინიკაში. ძალაში რჩება ადვოკატების კიდევ ერთი მოთხოვნა სასამართლო პროცესზე მიხეილ სააკაშვილის დასწრებასთან დაკავშირებით. დანის სამკურნალო დაწესებულებასთან იმყოფება ლიზა იასკო და სააკაშვილის პირადი ექიმი ნიკოლოზ ღიფშიძე. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტში დაწყებულია გამოძიება საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მიმართ შესაძლო არაადამიანური მოპყრობის ფაქტზე. დღეს ამ სისხლის სამართლის საქმის ფარგლებში დაგეგმილია ადვოკატების მონაწილეობით მიხეილ სააკაშვილის გამოკითხვა და საჭიროებიდან გამომდინარე გამოკითხვის შემდეგ შემდგომი საპროცესო და საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება. კითხვები შეეხება იმ ინფორმაციას, რაც გავრცელდა მასმედიის საშუალებით. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა უკვე მიმართა ამ სისხლის სამართლის საქმის გამოძიების ფარგლებში პენიტენციურ სამსახურს შესაბამისი საჭირო
ვიდეო ჩანაწერების გამოთხოვის თაობა არქივების თაობაზე, რათა შემდგომში სასამართლო განჩინების საფუძველზე განხორციელდეს მისი გამოთხოვა. Ეთებთ ყველაფერს, რაც სამართლებრივი თვალსაზრისით შეიძლება გაკეთდეს და რის შესაძლებლობაც ბუნებრივია კანონმდებლობის, როგორც შიდა ეროვნული, ისე საერთაშორისო კანონმდებლობის თანახმად ჩვენ გვაქვს. ჩვენ გუშინ ვიხილეთ არაადამიანური მოპყრობა ქვეყნის მესამე პრეზიდენტის მიმართ, მისი ღირსების დამამცირებელი მოპყრობა, რაც ბუნებრივია, რომ არის დანაშაული და ეს დანაშაული არის წინასწარ დაგეგმილი და ორგანიზებული, დაანონსებული იყო პრემიერ-მინისტრის და სხვა თანამდებობის პირთა მიერ. შესაბამისად, ამაზე რეაგირება შედის სახელმწიფო ინსპექტორის კომპეტენციაში. ჩვენ ბუნებრივია მივაწვით ყველანაირ ინფორმაციას, რაც ჩვენს ხელთ არის და ამის შემდეგ უკვე მათზე იქნება დამოკიდებული, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ და რა მოქმედებებს განახორციელებენ. მოთხოვებით მოიყვანეს აქ ის, მართლაც ემზადებოდა საავადმყოფოში გადასასვლელად, მას უთხრეს, რომ სამოქალაქო საავადმყოფოში მიყავდათ, მაგრამ ის მოატყუეს. ვიცით, რაც განაცხადა სახალხო დამცველმა და ადვოკატებმა, რომ მის წინააღმდეგ ძალა იყო გამოყენებული, ის არ თანხმდებოდა და ახლა ასეთი საშინელი ვითარებაა, რაც მასზე ძლიერ ფსიქოლოგიურ გავლენას ახდენს. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადგილი უსაფრთხო არ არის. ჩვენ გუშინაც ვნახეთ, რა ფსიქოლოგიური ზეწოლა განხორციელდა მასზე, როგორ გადმოიყვანეს აქ, დაირღვა მისი ყველა უფლება. ასე არამცირებენ პატიმრებს, ვთვლი, რომ ეს სამარცხვინოა. მისი მდგომარეობა რთულია, ის ძალიან დასუსტებულია, მაგრამ არ გვაქვს სრული ინფორმაცია, რადგან არ უნახავს პირად ექიმს. ის ომბუდსმენისა და ადვოკატების გარდა არავის უნახავს. მათ ზუსტი ინფორმაციის გადმოცემა არ შეუძლიათ. საჭიროა, ის მოინახულოს იმ ექიმმა, რომელსაც ვენდობით. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ რადიკალურ ოპოზიციაში განიხილება პარტია დროას ლიდერის ელენე ხოშტარიას მოწამლის სცენარი. ქართული პარტიის თავმჯდომარემ, ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა ირაკლი კობახიძემ პარტიის ოფისში დღეს გამართულ ბრიფინგზე თქვა, რომ ჩიხში შესული რადიკალების რიგებში დღემდე არ წყდება საუბრები რადიკალურ ნაბიჯებზე. ირაკლი კობახიძის თქმით, ნებისმიერი დანაშაულის ჩადენის მცდელობა კანონის შესაბამისად უმკაცრესად დაიშვება. აღნიშნულ განცხადებას გამოეხმაურა ელენე ხოშტარია. მისი თქმით, ამ შინაარსის განცხადება ქართული ოცნების ფანტაზიის მძიმე მდგომარეობაზე მეტყველებს და არსებითი საკითხიდან საზოგადოების ყურადღების გადატანის მცდელობაა. ჩიხში შესული რადიკალების რიგებში დღემდე არ წყდება საუბრები რადიკალურ ნაბიჯებზე, მათ შორის საკუთარი თანაგუნდელების მკვლელობაზე, რაზეც რამდენიმე დღის წინ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმაც გაავრცელა ინფორმაცია. გუშინ ერთ-ერთ ადგილზე განხილულ იქნა ელენე ხოშტარიას მოწამვლის სცენარიც. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ყველას სიფრთხილისკენ, რადიკალებს კი ვაფრთხილებთ, რომ ნებისმიერი დანაშაულის ჩადენის მცდელობა კანონის შესაბამისად უმკაცრესად დაიშვება. ყურადღების გადატანის აბსოლუტურად არაადეკვატურ, არარელევანტურ საკითხზე მათ კარგად უნდა ესმოდეთ, რომ ერთადერთი პასუხისმგებელი მიხეილ სააკაშვილის და ასევე ჩემ ჯანმრთელობაზე არის ქართული ოცნება, რომელსაც ზუსტად ერთ წამში შეუძლიათ გადაწყვიტონ ადამიანების სიცოცხლის და ჯანმრთელობის პრობლემა. ეს არის მიხეილ სააკაშვილის არაადამიანური მოპყრობის პირობებიდან გამოყვანა, ციტირებ ომბუდსმენს, და სამოქალაქო კლინიკაში წაყვანა. ისგან გარდა გამწოვებისა სიტუაციის სხვა არაფერი გზავნილი არ იყო. ესე ხო არ შეიძლება ყოველგვარი მკიცებულებების, ყოველგვარი კონკრეტული ფაქტების გარეშე გამოსვლა და დაბრეხვება რაღაც თემის, ოღონ შენი გაისწორო უხეშად რო ვთქვა. ამიტომ მე საზოგადოებას მოუწოდებ, რომ ამაზე უნდა გქონდეს ძალიან მკაცრი და მკაფიო პასუხი. ეს არის გუნდი, რომელსაც არ შეუძლია პოზიტიური დღესდღეობის შექმნა. ეს არის გუნდი, რომელსაც არ შეუძლია რაიმე პოზიტიურზე და კარგზე ელაპარაკოს საზოგადოებას და გაკეთებული საქმე შეთავაზოს. ამიტომ ამ გუნდის ერთადერთი დასაყრდენი, რითაც ისინი ინარჩუნებენ ხელისუფლებას, გახლავთ სწორედ მუდმივი შიშის რეჟიმში ყოლა ადამიანების. ადამიანების სიცოცხლის დაცვა ვერ მოხდება დაზაფრით, შეშინებით და ჭორების გავრცელებით. ამას ჭირდება კონკრეტული ნაბიჯი, რომელიც უნდა გადადგას ხელისუფლებამ. ეს ყველაფერი გძავს პოლიტიკურ ბრძოლას. არა იმას, რომ ელენე ხოშტარიას სიცოცხლე გვაღელვებს ეხლა და მისი სიცოცხლის რაღაცა გადარჩენისთვის რამე უნდა გავაკეთოთ. არამედ კვლავ პოლიტიკურ ბრძოლას ჩას გავს, როგორ დავადანაშაულოთ, როგორ გავაშავოთ კვლავ ჩვენი მოწინააღმდეგე. და ეს ყველაფერი გამოიყურება საოცრად არასერიოზულად და საოცრად საშიშად. აბსოლუტურად მოსალოდნელია ნებისმიერი მზაკვრობა იმ გუნდისაგან, რომელმაც ვერ შეძლო სააკაშვილის რესურსის გამოყენებითაც კი დესტაბილიზაციის უწყვეტი პროცესი
გაეკეთებინა საქართველოში, ამის ორგანიზება გაეკეთებინა. აქედან გამომდინარე ის თემა, რაზედაც თუნდაც ბოლო ფარულ ჩანაწერში საუბრობენ, რასაკვირველია, არ გამორიცხავს კი არა, კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ეს ადამიანები ამაზე წამსვლელები არიან. როდესაც ადამიანები ძალიან მოტივირებულები არიან და ძალიან მონდომებულები არიან, რომ შექმნან მეტი დრამატიზმი, რომ შემატონ ასე თქვა სურათს და ამით ხელი მოითფონ ამის სურვილი, რომ მათ აქვთ, ეს არის ფაქტი, მე მგონი. ამაზე კამათი არც არ ზღირს, მე მგონი. საკუთარ მომხრეებშიც კი აქვთ ესეთი რეპუტაცია, შესაბამისად მე მგონია, რომ ეს აბსოლუტურად ნამაჯერებელია. ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არ გამიკვირდება, რომ რეალურად ასეთ გეგმა არსებობდეს. Იმუნიზაციის საბჭოს გადაწყვეტილებით ვაქცინის მესამე ეგრეთ წოდებულ ბუსტერ დოზი 18 წელს ზემოთ ნებისმიერ ადამიანს შეეძლება. ამ დრომდე მესამე დოზი 50 წელს ზემოთ ადამიანებსა და მაღალი რისკის ჯგუფში მყოფ პირებზე იყო დაშვებული. ასევე იმუნიზაციის საბჭომ მხარი დაუჭირა 12-დან 15 წლამდე მოზარდების ფაიზერი თაცრასაც. 18 წლის ზემოთ პირს, რომელიც აცრილია სინოფარმის და სინოვაკის ვაქცინით, შეუძლია გამოიყენოს სინოფარმის ან სინოვაკის ვაქცინა ბუსტერ დოზისთვის, ან გაიკეთოს ფაიზერის დოზა. AstraZeneca შემთხვევაში 6 თვის შემდეგ პირს დამატებით შეუძლია გაიკეთოს ფაიზერის დოზით ბუსტერ დოზა. რაც შეეხება ფაიზერის დოზით ვაქცინირებულ პირებს, მათთვის ბუნებრივია რეკომენდებულია ისევ მეორე აცრიდან 6 თვეში ფაიზერის დოზის გამოყენება. 60 წლის ზემოთ პირებში, რომლებიც აცრილები არიან სინოვაკი და სინოფარმით, ბუსტერ დოზის გამოყენების შესაძლებლობას არა 6 თვის შემდეგ, არამედ უკვე 3 თვიდან 6 თვის ინტერვალში მეორე აცრიდან. რაც შეეხება ბავშვების ვაქცინაციას, საბჭომ ხარი დაუჭირა 12-დან 15 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში ვაქცინაციის პროცესს ფაიზერის ვაქცინის 2 დოზით. ქვეყანაში არის საკმარისი რაოდენობა დღეისთვის დაახლოებით 900,000-მდე დოზა ფაიზერის ვაქცინის მარტის ბოლომდე გამოყენების საშუალებით. ასევე საკმარისი რაოდენობა სინოფარმის დაახლოებით ასევე 700,000-მდე დოზა და ასევე სინოვაკისაც დაახლოებით ამდენი. ანუ ვაქცინის რაოდენობა საკმარისია. გარდა ამისა შეიძლება მალე იქნება ასევე დამატებით კიდევ Johnson & Johnson-ის გარკვეული დოზები, რომელიც ერთჯერად ატკეთდება. ისე რომ ბუსტერის პრობლემა არავის არ ექნება. ინფიცირებულთა შორის 15% არის ბავშვი. ანუ 100 ინფიცირებულში 15 არის ბავშვი და არ მგონია რომ ეს დაბალი მაჩვენებელი იყოს. ჩვენ არ ვთვით რომ ბავშვებში მიმდინარეობს სუბუხა. 8.3%-ში ბავშვებს ჭირდებათ ჰოსპიტალიზაცია. დღეისათვის საქართველოში 8 ბავშვი არის გარდაცვლილი კორონავირუსის გამო. ყველა ის ბავშვი, რა თქმა უნდა, წინასწარ უნდა იყოს შეფასებული. მშობლის გადაწყვეტილება და მშობელმა უნდა იცოდეს რამდენად მისი ბავშვი მდგომარეობა იმ კონკრეტულ მომენტში შეესაბამება ვაქცინაციის სტატუსს. ერთადერთი წინააღმდეგ ჩვენება, ეს არის ვაქცინაციის დღეს ან წინა დღეს ახალ დაწყებული მაღალი ტემპერატურით მიმდინარე წვავე დაავადება. წვავე დაავადების შემთხვევაში ვაქცინაცია არ შეიძლება. და გამოშვებას დიეს რუბრიკით განვაგრძობთ, რომლის გმირი პოეტი ვახტანგ ჭანკოტაძეა. ლიტერატურის მოყვარული საზოგადოება მის შემოქმედებას კარგად იცნობს, იგი არაერთი ლექსის, პოემის, იგავარაკებისა თუ ნოველების ავტორია. დაუბადებულ ვარ კახეთის გულში, როცა ყვავოდა ქალწული ნუში. ნათლია ჩემი ყოფილა თუში, კერდი ხონია გამძელი მუშის. მოუნათლი ვარ ალაზნის წყალში, მადლი უცხია რბილსა და ძვალში. პკიცე დავდგავდა მოპასის კვალში. მას შემდეგ მომდევს ბევრი რამ დღესაც, ვერ გავიმეტებ საჭრელად ხესაც. ავი თვალწუნე ძუნწი და ქლესა, დღე და ღამო ლოცავ მიწასაც მზესაც, ღმერთო მაღალო, მომეცი ძალა, ნუ მაბოდინებ კენტად და ცალად, თუ კი ვარ გივარ სულით ან თვალად, მურას გამატან იმ ქვეყნა თვალად. ლექსების წერა დავიწყე ძალიან ადრე, მაგრამ ის ლექსი უბრალოდ ბავშვური და ჭაბუკური სტილში და ფორმაში და მოცულობის და ხასიათის იყო. მაგრამ კარგი ლექსები, ასე ვთქვათ, რომელმაც მიმიყვანა საქართველოს წერათა კავშირამდე და მისი წევრი გახლავართ დღეს ამ საქართველოს წევრთა კავშირის წევრი, მაგ ლექსების დაწყება შეუდექმია დაახლოებით 60 წლის ასაკში, ანუ როცა საპენსიო ასაკიდან მიდგა, წარდგა
ამ პერიოდისთვის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტი, სადაც მოზღვთმე წელი უმუშა დაინგრა, ასე ვთქვათ, სამეცნიერო ასპარეზზე აღარ მქონდა არსად და აი მეგობრებმა მირჩიეს, ჩვენს გარშემო ბევრი პოეტი და მწერალი იყო და არის დღესაც, მირჩიეს, რომ უსაქმოდ რო არ იყო, გამჩნიოთ, რომ მონაცემები გააქვსო. მართლა მქონდა, როგორც მე აღმოჩნდა. იმას განვითარება ჭირდებოდა და დაიწყეს 60 წლის ასაკიდან. ამჟამად უახლოვდება 90 წელს და ამ 25-27 წლის განმავლობაში უკვე მოახერხე და გამოვეცი ლიტერატურის სხვადასხვა ჟანრში დაახლოებით 50 წიგნი. აქ არის ლირიკული ლექსები, არის პატრიოტული ლექსები, არის პროზა, ნოველები, ლეგენდები. 2-3 ჟანრი მაქვს ორიგინალური. რომ აი იშვიათად რო შეხვდებით. ერთი არის ასეთი გავარკვი სახელად ტელეპათიური თავგადასავალი. ყველაფერზე რასაც კი შეხვებიო სფეროში. სპორტიც არის, მეგობრობა, რაინდობა, სიყვარული, მეზობლობა, სიტყვის ფასი, ტელეფონზე საუბრის კულტურა, განათლება, განვითარება, მეცნიერების აზრი, ისტორია, სულ ყველაფერი. რადგან მეყარეთ, მუსიკალური ნიჭითვა დაჯილდოებული მეტნაკლებად. და ლექს ჭირდება ესეთი ადამიანი. რითმა თავი. და რითმი. არიან ახლა პოეტები რითმს არღვევენ ერთ ლექსში, არ შეუშვებენ. წერ ლექს როგორ იცი? აი მომივიდა რაღაცა აზრი. ფილოსოფიური, ცხოვრების თეორია, ყოველდღიური მომენტიდან გამოწვეული და ძმე. და მაგითი აგმითი მთავრდება. აი ბორო ორხას ვამბო იმას ვამბო რაც მინდა. დავწერი მუსიკა, მერე მივიდა რზე. ანუ დისკმა მინდა. ყველა ლექს ისე როგორც ყველა საკმარს აქ დასაწყისი და ლოგიკური გაგრძელება და ლოგიკური დასასრული. მე ვიწყებ პირდაპირ ლოგიკური დასასრულიდან. მე მივიდევ ზევით და ავაგებ გზას იქამდე მისასვლელი. 90% ლექსებს ასე მივაწერ. თემები არ ამახსნა. მაქვს მეცახები. ტექსტორა. მეძახდნენ დაახლოებით 4 წელს განმავლობაში. რატომ მე წამოვიდა სასწავლებლ თბილისში? და აქ უკეთ მიჯი არიწებდნენ და აღარ აღმეცხა ტექსტორს. გამომავლო გეგმა მაქვს ასეთი, რომ ცოტა რთული პრობლემა ფინანსური პროცესის დროს მინდა გამოუშვა სამტომეობა. ანუ ორგანიზაციული პატრონი დაბნეული გამოვლენები და პროცესის ყველა წერავი თვითონ ამ საქმეში მომიშვა ცდილობს, რომ დაამთავროს ყოველდღიური სიცოცხლის პრობლემები. რაულ პომპონ ანუ მე ასე მაქვს კრებული ერთი თემა ლექსების პირველ თემაზე ლექსები ანუ პოეზია მეორე ნაწილი კი პროზა და მეორე ნაწილი კი სხვადასხვა ბევრი უნდა იკითხოს ძალიან ბევრი უნდა იკითხოს აი კითხვა რა თქმა უნდა კლასიკოსი უნდა იკითხოს ქართული კლასიკოსი ნუ ჩება უცხოეს ფილოსოფიის საკითხი და ზედაც ქართული კლასიკოსი მინდა ეს ქართულად აზროვნებს ქართული მენტალიტეტი და გაბადები გადაზრდება ქართული პოეზიას ერთვა ბევრი უნდა იკითხოს და თვითონ გამოიმუშავდება და პლუს მაგას აუცილებლად უნდა მიიღოს შეუდარიგება იმ პოეტებისგან რომლებსაც გარკვეული გამოცდილება უკვე აქვთ მიღებული მე სულ მაგას ვეღეწებ მოდით აი მეზარება მიმუშავოთ ერთად კი არ გასწავლეთ გავარჩიოთ ერთად და შევარჩიოთ ვარიანტი უფრო ის ეს ტიური კაცი არის მოდი ხოლმე მე მეკითხები ასე და მე ჩემს რჩევას ვაზრდებ მიყვარს ჩემი ცაც და მიწაც თებს შეხედე რაფონია ესელ ტოლო არ სწამს ვისაც ჯანდაბის კენ გზა ჰქონია ჩვენი მხიბლავს მე სიმღერა რა რიტმი და რა ტონია ვისაც ყურს ჭრის ღმერთის ბგერა ჯანდაბის კენ გზა ჰქონია ნორჩ ქალწულებს დააკვირდით და ირწმუნე ჰარმონია ვინც არის ის რა კვირტი ჯანდაბის კენ გზა ჰქონია გამოშვებას ვიდეო კოლაჟით განვაგზობთ სხვა ახალი ამბების მიმოხილვა დიასეთერში.
Ლდანის მე-18 სასჯელ აღსრულების დაწესებულებასთან, სადაც მიხეილ სააკაშვილია გადაყვანილი გასული ღამისგან განსხვავებით, ამჟამად ციმშვიდია. ციხეში სულ მალე ყოფილი პრეზიდენტის ადვოკატებს ელოდებიან. საპროტესტო აქცია გლდანში გვიან ღამით დაიშალა. ადგილზე მობილიზებულები არიან სამართალდამცავები, თუმცა გუშინდელი დღისგან განსხვავებით არა დიდი რაოდენობით. პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟი მობილიზებული ასევე დაწესებულების გარე პერიმეტრზეც. 10 საათზე მუშაობა განაახლა ადმინისტრაციულმა შენობამაც. პატიმრების მონახულებას მათი ახლობლები ჩვეულ რეჟიმში შეძლებენ. ოპოზიციის წარმომადგენლები და მათი მხარდამჭერები პროტესტის ნიშნად დღეს დილიდან სახელმწიფო კანცელარიის შენობასთან შეიკრიბნენ და იუსტიციის სამინისტროს მიმართულებით დაიწნენ. მცველობას ნიკა მელია ხელმძღვანელობს, შეკრებილები მინისტრთან შეხვედრას ითხოვენ. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ამბობს, რომ პროტესტი გაგრძელდება იქამდე, სანამ მათი მოთხოვნები არ შესრულდება. დეპუტატები მოითხოვენ აბატონთან შეხვედრას. დიახაც, შეიძლება ფერმოდგენობა იყოს ვინ არის რატი ბრიგადზე, ვინ ეკითხება მას. გასაგებია. მაგრამ ეს ჩვენ გჭირდება. მთელი სოფლიოსთვის, საერთაშორისო საზოგადოებისთვისაც გჭირდება. მაშინეგრად პატიმარი გაიტაცეს გუშინ. დაარღვიეს ყველა შესაძლო რეგულაცია და კანონი. ყველა პირადი ინფორმაცია გაავრცელეს. ვიდეო კადრები ვის უფლებას არ ქონდათ, ხახდო? ხდება თუ არა დემოკრატიული ოპოზიციის წარმომადგენლებს, დეპუტატებს, იუსტიციის მინისტრს, ამაფეს ნახავთ. სპეციალური პენიტენციური სამსახური ავრცელებს ვიდეო კადრებს, სადაც ასახულია პატიმრობაში მყოფი მიხეილ სააკაშვილი კადრები გლდანის ციხის საავადმყოფოში გადაყვანის წინ არის გადაღებული. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე ვასაჯაროებთ მე-12 პენიტენციური დაწესებულებიდან პატიმარ მიხეილ სააკაშვილის გასვლის კადრებს, სადაც ნათლად ჩანს, რომ პატიმარ მიხეილ სააკაშვილს არ დაუტოვებია პენიტენციური დაწესებულება მისი ნების საწინააღმდეგოდ. თქვამია სპეციალური პენიტენციური სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში, რომელსაც ერთვის ვიდეო კადრები. პენიტენციური სამსახურის მიერ გავრცელებულ კადრებზე დაყრდნობით კონკრეტულად ვერაფრის თქმა ვერ შეიძლება, ამტკიცებენ ოპოზიციაში. ხელისუფლების ოპონენტები კიდევ ერთხელ ამბობენ, რომ მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა საგრძნობლად მძიმეა და ამაზე კონსილიუმის მიერ დადებული დასკვნაც მიუთითებს. თუმცა ხედავთ, რომ მას დამოუკიდებლად შეუძლია გადაადგილოს. დამოუკიდებლად გადაადგილდებოდა მეც რომ ნახე, მაგრამ მძიმედ გადაადგილდებოდა. ეს იყო გამოკვეთილი. მე იცი თქვენ არ მიყვარს გადამეტებით საუბარი, მაშინ მე თქვენ ახლა გეტყოდით, რომ აი მე ნახე და მეხსიერების პრობლემები ქონდა, მე ხომ ამას არ გეუბნებით, მე გეუბნებით. გადაადგილება შეეძლო, მაგრამ ძალიან მძიმედ და იმიტომაც დავხედე, რომ რაღაც უცნაურად ისე მოძრაობდა მძიმედ, აი როგორ გითხრათ, გამოკვეთილად შენელებული მოძრაობა იყო და დავხედე მაშინ 5 დღის წინ ნახე, ხო? ამიტომ შესაბამისად ყოველ წამს მძიმდება, იმიტომ რომ თქვენ ხომ ხვდებით, რომ ეს ნივთიერებები აკლდება. ამ კადრებში ჩანდა, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა და სუსტად არის ის. ანუ აი არ ვიცი რას მოელის ადამიანები, რომ თქვათ ის ვერ უნდა დგებოდეს თუ როგორ უნდა იყოს. ეხა მისი მდგომარეობა არის ისეთი, როგორიც არის. ისევ და ისევ კონსილიუმის ვე დასკვნა არის, რომ მისი მდგომარეობა შეიძლება კრიტიკულად დამძიმდეს ნებისმიერ მომენტში, ხო? საბაბადაც ეგ მოიყვანეს, გლდანში გადაყვანეს, ხო? არაფერი არ ჩანს ამ კადრებში, გარდა იმისა, რომ პრეზიდენტი გადის, მაგრამ რატომ გადის, რას საბაბით გადის, ხო? რა უთხრეს, სად მიყავდათ რეალურად და შემდეგ რეალურად როგორ მოხდა გლდანის ციხეში, ხო? ეს არის უხმო კადრები, სადაც არაფერი არ ისმის. უბრალოდ ხედავთ, რომ მიხეილ სააკაშვილი გადის საკრედიტან და ალაგებს ბანკს. ასე რომ ეს კადრები არაფრის თქმელი არ არის და ვერაფრით ვერ გამართლებს თავს ახლა საჯარო ფულის დაწესებულება ამ კადრებით. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა და უსაფრთხოება კანონის შესაბამისად იქნება დაცული. ასეთია მმართველი გუნდის განმარტებები ჯარდებული პრეზიდენტის გლდანის მე-18 სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანასთან დაკავშირებით. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ექს-პრეზიდენტი სხვა პატიმრებისგან იზოლირებულია და ის კვალიფიციური ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება. პრევენციის მიზნით მოხდა, ასე ვთქვათ, ეტაპირება, როგორც ამას უწოდებენ, შესაბამისად გადაყვანილია ისეთი პროფილის პენიტენციურ დაწესებულებაში, სადაც უკეთესი და სრულფასოვანი შესაძლებლობებია, ასე ვთქვათ, შესაძლო რისკებთან გასამკლავებლად. იქ არის დამოუკიდებლად ეს იზოლირებულად ეს პარტია მყარად სამედიცინო სექტორს გულისხმობ, სადაც უშუალო კომუნიკაციის და უშუალო შეხების შესაძლებლობა ბატონ სააკაშვილს სხვა პატიმრებთან არ ექნებათ. ეს იქნება დაცული შესაბამისად. არა, კარის ეს იზოლირებული მყარად, რომ სადღაც ამის პრობლემა არ შეიქმნას. ჯავრდებული სააკაშვილის ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ჯავრდებულის თუ ბრალდებულის
უსაფრთხოება და ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სახელმწიფოს მიერ უზრუნველყოფილი, რომ ეს ადამიანი იმყოფება უსაფრთხო გარემოში, იზოლირებულ პალატაში და სამედიცინო პერსონალის მხრიდან მაქსიმალურად არის 24-საათიანი დაკვირვების რეჟიმში და უზრუნველყოფილია ყველა იმ საშუალებით, რაც მისი ჯანმრთელობის უზრუნველყოფისთვის არის საჭირო. საქართველოს მესამე პრეზიდენტი გლდანის 18 ბრალდებულთა და მსჯავრდებულთა სამკურნალო დაწესებულებაში გუშინ გადაიყვანეს მიხეილ სააკაშვილის პატიმრები უცენზურო შეძახილებით დახვდნენ. იმ ფაქტზე, რომ მიხეილ სააკაშვილმა გლდანის სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანისას თანამშრომლებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, იუსტიციის მინისტრმაც ისაუბრა. რატი ბრეგაძე ამბობს, რომ საკითხი სამართლებრივი რეაგირების გარეშე არ დარჩება. მან სამწუხაროდ მიაყენა როგორც ფიზიკური, ასევე სიტყვიერი შეურაცხყოფა ჩვენს თანამშრომლებს. აქვე გეტყვით, რომ ეს არიან ის თანამშრომლები, რომელიც 24 საათის განმავლობაში ზრუნავენ ამ ქვეყნის უსაფრთხოებაზე და ზრუნავენ თითოეული პატიმრის უფლების დაცვაზე და ჩვენ ვერავის მივცემთ ამ თანამშრომლებზე შეურაცხყოფის მიყენების უფლებას. და რა თქმა უნდა, იქნება შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება ჩვენი მხრიდან, ჩვენ ვწავლობთ ამ საკითხს და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ვერავის, ვინც არ უნდა იყოს ის, ვერ მივცემთ იმის უფლებას, რომ ჩვენს საამაყო თანამშრომლებს, რომლებიც 24 საათის განმავლობაში ამ ქვეყნის სამსახურში არიან და თვეების განმავლობაში საკუთარ ოჯახის წევრებსაც კი ვერ ნახულობენ, ვერავის მივცემთ ამის უფლებას და ბუნებრივია რეაგირება იქნება შესაბამისი. მიხეილ სააკაშვილმა გლდანის სამკურნალო დაწესებულებაში მოტყუებით გადაყვანის შესახებ ისაუბრა სახალხო დამცველთან. ნინო ლომჯარიასთან საუბრისას ექს-პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ის ტრანსპორტიდან ძალის გამოყენებით გადაიყვანეს. მისი განცხადებით მას უთხრეს, რომ შედგა კონსილიუმი და კონსილიუმმა გადაწყვიტა, რომ ის უნდა გადაეყვანათ მულტიფუნქციურ კლინიკაში. მისი განცხადებით მან მიცოდა, რომ ის უნდა გადაეყვანათ სამოქალაქო კლინიკაში, შესაბამისად საკუთარი ნებით დათანხმდა აღნიშნულს. თუმცა ჩვენ 12 დაწესებულებაშიც ვიყავით და იქ რაიმე ოფიციალური დოკუმენტი გაფორმებული, სადაც აცნობენ პატიმარ სააკაშვილს, რომ გადაყავთ 18 დაწესებულებაში, ესეთი რამ არ არსებობს, თუმცა ის ამ ხოც ზეპირად მანიცოდა, რომ გადაყავდათ სამოქალაქო კლინიკაში და მას შემდეგ, რაც ის შემოიყვანეს გლდანის ციხის ტერიტორიაზე, მან თქვა, რომ მას არ სურდა გადმოსვლა სასწრაფო და სამედიცინო დახმარების ავტომანქანიდან. მისი თქმით, ის ასე ვთქვათ, ძალის გამოყენებით შეიყვანეს 18 დაწესებულებაში. მას დაზიანებები აქვს. ესე იგი, ექიმის უარი განაცხადა, რომ ექიმს გაესინჯა მის დაზიანებებთან დაკავშირებით, თუმცა ასე ვთქვათ, მე ჩემთვის არ დაუდასტურებია, რომ აქვს ეთყობა სხეულზე დაზიანებები, თუმცა კიდევ ერთხელ ექიმს ის არ გაუსინჯავს და ვიზუალურად არ ეთყობა, ასე ვთქვათ, რაც შემეძლო, რომ დამენახა, არ ეთყობა დაზიანებები. ნიკა გვარამია მიხეილ სააკაშვილის მიერ ციხიდან გამოგზავნილი წერილი წაიკითხა. მე აქ გადმომიყვანეს მოტყუებით მას შემდეგ, რაც გამომიცხადეს, რომ ქალაქის რეგულარულ კლინიკაში მივყავდით. გამიუქმეს პაემნები დედასთან და ჩემ შვილებთან. გაურკვეველი კრიმინალური შესახედაობის მედპერსონალი მომიახლოვდა და ამ დროს მართლაც ანალიზატორს გავკარი ხელი, იმიტომ რომ რაღაც ნემსის გაკეთება დაიწყეს ჩემი ნებართვის გარაშე. რაც მთელი ამ ძალადობის და შეურაცხყოფის შემდეგ, ან ჩემი რეაქცია იყო გამოწვეული მთელი ამ ძალადობის და შეურაცხყოფის შემდეგ აღელვებით. ვაცხადებ ყველანაირ სამედიცინო ჩარევაზე უარს. სამედიცინო პერსონალთან არ ვთანამშრომლობ. შევხვდები მხოლოდ ჩემს პირად ექიმს. ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილის თანაშემწესა და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს შორის შეხვედრა დაიწყო. შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში მიმდინარეობს. ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა ერიკა ოლსონთან შეხვედრის დაწყების წინ მედიასთან კომენტარები გააკეთეს და იმ საკითხებზე ისაუბრეს, რაზეც აუდიენციის დროს ყურადღებას გაამახვილებენ. მსჯავრდებული მიხეილ სააკაშვილი და ქვეყანაში არსებული ვითარება იქნება დღეს ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილის თანაშემწესთან შეხვედრის ერთ-ერთი თავარი თემა. ყველა საკითხზე იქნება საუბარი, რაც ამ ქვეყანაში დღეს დღეს დღის წესრიგში
ჩვენ გვაქვს ყავს ხელისუფლება, რომელსაც კიდევ უფრო ღრმა კრიზისში შეყავს ქვეყანა. მე ვფიქრობ, ძალიან მკაცრი უნდა იყოს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების რეაგირება მიმდინარე პროცესებზე. ბუნებრივია, ვისაუბრებთ დემოკრატიის მიმართულებით უკუსლაზე, რაშიც ძალიან დიდი როლი მიუძღვის ოცნებას. საკითხები გამახვილდება, ბუნებრივია, ყურადღება ისეთ საკითხებზე, როგორიც არის არჩევნების საკითხი. საუბარი იქნება ასევე ჩვენი მხრიდან სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობაზე. ხება იმას თუ რა ხდება პრეზიდენტ სააკაშვილის პატიმრობის გარშემო, მაგრამ არა მხოლოდ ცხადია, ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი სტრატეგიული საკითხები, რაც უკავშირდება ჩვენს ურთიერთობებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან. დღევანდელი შეხვედრის ორი მთავარი თემა, ეს არის სასამართლო სისტემა და მოსამართლეებთან, კლანის მართველ მოსამართლეებთან მიმართებაში რეალურად სანქციების შემოღებაზე შელობის დაწყება და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ჩემთვის ეს არის საკონსტიტუციო ცვლილებები. როგორ გაიარა ბოლო წერტები ნახემამა, როგორ გაყავდა ბოლო ორი არჩევნები, დაქვედები რანაბიჯები გადადგა ხელისუფლებამ, სადვართ ეხა და რა არის აქედან გამოსავალი ჩემი აწ და ყველაფერს მოყოლას ვაპირებ, მის ეგზამენები რა იქნება არ ვიცი. გჭირდება გამოსავალი, ამკი ძალადობა პირდაპირ თქვა, ყოველგვარი ნორმების წესების ყველაფრის დარღვევა. ამიტომ ამ ყველაფერზე გვექნება საუბარი. ვარი ჩვენეულ ხედვას რა თქმა უნდა გავაცნობთ გამოსავლის. გახდათ დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვება, მე ხვალამდე დაგემშვიდობებით ნახვამდის.